მასობრივი განადგურება, რომლისაც ასე გვეშინოდა, უკვე დაიწყო. Da mise si chuenshi. Chuen vart infekcija. Rogorts nebismieri tsatskhali organizmi. Planeta viruse brzvis da ciemtskheleba daeqo. Es arsebebi. Dedamitzis ჭეშმარიტი მმართველები არიან. ათასობით წლის განმავლობაში მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებში იმალებოდნენ. თუ ყველა დიდან სარვებავით, ჩვენი პლანეტა დაიღუპება. Და ჩვენც მასთან ერთად. ეს არსებები დედამიწაზე სიცოცხლის შენარჩუნების ერთადერთი გარანტიაა. Дидеба, мефес.